სკაბადონზე გეპატიჟებით. როგორი არის 11 მარტის უკვე ასტროპროგნოზი, ზოდიაქოს სხვადასხვა ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანებისთვის? გავიკოთ, აბა, ან ზოდი შარია შემოგთავაზებს დღეს რჩევებს. ნახოთ. Dilamshvidobisa sakartvelo dges 11 martia samqaroshe energia ganakhlda da itkhovs tkuenganats khmedebebs rom shezlot sakutari tavis gamokhatva gamovlena im miznebis dasakhva romelits momavalshi tsarmatebas mokitant dge araerdgvarovania khausuria amitom eridet magalsichkares riskian gadaqvetilebebs chaitsit vardisperi tsiteli nateli pereb რომ სამყაროს უჩვენოთ თქვენ მზადხართ პოზიტივის მისაღებად. ვერძებისთვის გამორჩეული დღეა. მათი ენერგია ზრდადია, თუმცა დაბადების დღის წინა პერიოდი ყოველთვის საფრთხილოა. ეს პერიოდიც და დღევანდელი დღეც განსაკუთრებულად გვაფრთხილებს, რომ ქმედებები, რომელიც დაგვაზიანებს ან საფრთხის შემცველია, უნდა მოვერიდოთ. შვიდი პერიოდი აქვთ. კუროებს გაწონასწორებული ენერგია და მათი წარმატება იზრდება. ყოველდღიურად კუროებს ემატებათ კეთილდღეობის ენერგია, ამიტომ გილოცავთ და იმოქმედეთ თქვენი მიზნებისკენ. დღეს ყველაზე სწორი დღეა იმისთვის, რომ პირველი ნაბიჯები გადადგათ თქვენი წარმატებისთვის. ტყუპებო, ყურადღება მიაქციეთ იმას, რაც თქვენს ირგვლივ ხდება. Იმიტომ რომ გარემო თქვენ გაფრთხილებთ, გაძლევთ ინფორმაციას. შეიძლება თქვენი ცხოვრებისთვის საჭირო ინფორმაცია, მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღოთ. კირჩხიბებო, სწორად გაანაწილეთ დრო. Ქაოსური პერიოდი შეიძლება იყოს, მაგრამ თუ დროს მოახერხებთ, რომ თქვენ სასარგებლოდ გამოიყენოთ, მომავალში წარმატებას მიაღწევთ. დღევანდელ დღის ენერგიაზე ბევრი რამეა დამოკიდებული. შეძელით, რომ უკუაგდოთ ნეგატივი და წამოწიოთ პოზიტივი. ლომებო, რასაც დღეს ჩაიფიქრებთ, ის შეიძლება ძალიან მალე განხორციელდეს. Amitom, ხელი შემშველი ფაქტორები უკან დაწეთ. Არ შეგვიდეთ კონფლიქტურ ურთიერთობებში, ემოციები წამოწიეთ, ღრმად ჩაისუნთქეთ და პოზიტივს მოუხმეთ. ქალწულებო, განახლდით, დღეს თქვენთვის საინტერესო დღე არის. წამოწყებებს ნუშეუშინდებით და ეცადეთ, რომ განახორციელოთ თქვენი მიზნები, გეგმები, პირველი ნაბიჯები გადადგათ, კომუნიკაციები გააძლიეროთ, იმიტომ რომ თქვენი მოქმედებები დღეს ჩაითვლება მომავლის დაგეგმის წინაპირობად. სასწორებო, პრობლემები შეიძლება გაჩნდეს იქ, სადაც არ ელოდებით. თუმცა თქვენი წინდახედულობა, ოპტიმიზმი და დიპლომატია დაგეხმარებათ, რომ ყველანაირი სირთულე გადალახოთ. Დღეს მოერიდეთ კონფლიქტებს, მოერიდეთ სისწრაფეს, ისეთ გადაწყვეტილებებს, რომელიც ხელშეგიშლით მომავალში. სირთულეებს, რომელსაც დღეს გადააწყდებით, მორიელებო, შეიძლება თქვენთვის მნიშვნელოვანი იყოს. Ну დანებდებით, ну შეეცდებით, გაამძაფროთ ის, რაც ხდება. Ყურადღება დაუთმეთ თქვენს თავს, ჯანმრთელობას და გარემოს ну მიცემთ საშუალებას თქვენი დღე გააფუჭოს. Დღეს განსაკუთრებით ქარიზმატულები არიან მშვილდოსნები. წარმატების და კეთილდღეობის ენერგია მოდის. დღევანდელ დღეს შეეცადეთ, რომ დაიტვირთოთ ფიზიკურად, ივარჯიშოთ. Თუ დღეს თქვენ ფინანსურ ოპერაციებს განახორციელებთ, ფრთხილად იყავით, რომ შეცდომები არ დაუშვათ. Დაუკვირდით ხელშეკრულებებს და დაუკვირდით მათ, ვისაც ენდობით. დღის რკებო, დღეს კონცენტრაცია ჭირს. Თუმცა ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ახალი იდეები, ახალი სურვილები, ახალი წამოწყებები დავგეგმოთ. ჯერ ჩვენს გონებაში მოქმედებების დრო მოვა. Დღეს ეცადეთ, რომ არ გადადგათ მნიშვნელოვანი ნაბიჯები. Კარგი დღე არის მერწყულებო ახალი შთაბეჭდილებებისთვის. Სამყარო გიხსნით, ხელებს და გეუბნებათ, რომ თქვენც თუ მზადხარ, მაშინ გაგაბედნიერებ. Მიიღეთ ეს დადებითი ენერგია და შეცვალეთ თქვენი ცხოვრება. Თუ ეხლა ემოციურად ნეგატიური პერიოდი გაქვთ, ეს ძალიან მალე შეიცვლება. თავისუფლება, სიმშვიდე, წარმატება ძალიან მალე მოვა თქვენ ცხოვრებაში. თევზებო, არავის ეკამათოთ. Დღეს პროვოკაციების დღე არის, ამიტომ მოერიდეთ თქვენს ირგვლივ მყოფებს. Იყავით მშვიდები, გაწონასწორებულები და ყველაფერს ღიმილით და პოზიტივით უპასუხეთ. შეძლებთ იმას, რაც ძალიან გინდათ. Წარმატებულ, ბედნიერ დღეს გისურვებთ, გაიღიმეთ და სამყაროც გაგიღიმეთ.